Kartuli Otsnema Demokratiuli Sakartvelom 2024 წლის საარჩევნო სიის პირველი ოცეული წარადგინა. სიის პირველ ნომრად Kartuli Otsnebis საპატიო თავმჯდომარე ბიძინა ივანიშვილია დასახელებული. პირველ ხუთულში არიან პრემიერი ირაკლი კობახიძე, ირაკლი ღარიბაშვილი, მამუკა მდინარაძე, პარლამენტის თავმჯდომარე შალვა პაპუაშვილი. Საარჩევნო სიის ათეულში ქართულმა ოცნებამ სპორტსმენები ლაშა ტალახაძე და გენო პეტრიაშვილი წარუდგინა საზოგადოებას. Წონებული ვართ ქართული ხალხის ხარდაჭერით, გამარჯვებს ჩვენი პოლიტიკური გუნდი და საქართველოსი, შვიდობის, ღირსების, ერთობლიობისა და საქართველოს ნათელი ევროპული მომავლის გამარჯვებას ნიშნავს. Კიდევ ერთხელ შეგახსენებ, რომ 26 ჩვენი დღეა და 26 ოქტომბერს აუცილებლად საქართველო გამარჯვებს. იმ ოცეულში, სადაც პირველი ნომერი ბატონი ბიძინა ივანიშვილი რა უნდა თქვა, ხო საუკეთესო ოცეულია, რა თქმა უნდა, პირადად ვიცნობთ ყველა 6 ოცეულიდან მეორე ოცეული ძარანაკლები იქნება და არც მესამე როგორც იცით, ისევე როგორც 30 დელეგატია არანაკლები, რაც წარადგინა ქართულმა ოცნებამ. ამიტომ ჩვენი დამოკიდებულება ქართული ოცნების კი იცით და საუკეთესო ოცეული ყოს პირველი თავის ლიდერით და აჟრიალებს მოწინააღმდეგეს. როდესაც ხედავს ასეთ ოცეულს, რა თქმა უნდა, სირთულეებს წააწყდებიან ჩვენ გუნდთან ბრძოლაში. საუკეთესო ოცეული. Kartuli Otsnebis saarchano siis pirvel otseul sazogadobashi araerdgvarovani gamokhmaureba mokhva. Negativi dainteresda tu ras fikroben Kutaisshi martveli gundis siaze. Me zalyan qvaqopili var. Qvela zalyan momtsons. Mitumentes es akhali sportsmenebi ro shevidnen olimpiuri chempionebi zalyan gaakhalis es gundi da me mgonia ravits cheptus damaqvaqopilebeli. Zalyan tsudat, zalyan ar momtsons, magram ravknat. აუცილებლად უნდა გავიმარჯვოთ, მაგრამ თუ დავდგებით ერთად ყველა და ყველა მოვა არჩევნებზე, რაღაც იქნება, თორემ ყველაფერი იმედი დაკარგულია ყველა ადამიანს. ერთადერთი არჩევნები თუ გვიშველის და თუ გამოვიდა ყველა, ამის იმედი მაქვს, მედი არაფერს. აი ეს 20-ეული იქნება თუ 200-ეული იქნება, ჩვენთვის ერთი გუნდი არის ესენი, სულ აი როგორ გითხრა, მაფიოზური მართლობის რა. სუხლა ერთი არიან ჩემთვის და სამშობლოს მოღალატეების. დადებითად. დადებითად. ამ ეტაპზე დადებითად. გიჟი იქნება ყველა ვინც არ შეაფასებს დადებითად. დამშვიდებულია ცხოვრება და მიდის წინ. სხვაგან რა არის უკეთესი სხვა ქვეყნებში მსოფლიოში, რომ აინ და მაინ საქართველოსში უნდა იქნეს. რა ვიცი, ჩემი აზრით დადებითად. Kartuli Otsnebis saarchano siis pirvel otseuls aphaseben opozitsioneri politikosebi da atskhadeben rom martveli gundis gadatsqotileba rom siis satavshi Bidzina Ivanishvilia gundshi arsebul problemebze miutiteps. Mati vetkmit sportsmenebis siashi sheqonit Kartuli Otsneba sazogadoebis gulis mogebas tsdilobs. Rodesats sakartvelos mokhalakheebi elodebian ბავშვები ელოდებიან ახალი თაობა, რა იქნება მათი ევროპული მომავლისაკენ სავალი გზა, როდესაც პენსიონერები ელოდებიან, როგორ გაუმჯობესდება მათი ელემენტარული საარსებო ყოფიერება, როდესაც თაობა, რომელიც ასე ვთქვათ, შუახნეს არის ელოდება, რა პერსპექტივა აქვს მათ კიდევ განვითარებისათვის, მათ აქვთ მხოლოდ ერთ-ერთი პასუხი, რომ ნაციკლავს და ყველას დაიჭერენ. ამიტომ ამოცეული შეფასებას აზრი არ აქვს, ვეთყოდი ჩვენს მოქალაქეებს, ჩვენს თანაქალაქელებს და ყველა ამომრჩეველს, გაფიქრდით რასთანა გაქვთ საქმე, დაფიქრდით, აირჩიეთ გზა რუსული გუბერნიის პროვინციალიზმისაკენ, უკანონობისაკენ, ღმერთთან უკნას, ეს გზა რო აირჩიოთ და აირჩიეთ გზა პროგრესისა და განვითარებისაკენ. არც მათ ოცეულს, არც მათ 40-ეულს და არც მათ თუნდაც იმ მითად შეთხზულ საკონსტიტუციო უმრავლესობას არანაირი ფასი არ აქვს, იმიტომ რომ შიშველია ყველაფერი და პროგრესი უნდა სამყარომ დაინახა. რასთანა გაქვთ საქმე, ეს არის კრემლის დაკვეთით გაკეთებული და გადადგმული ნაბიჯები, რომელსაც ქართველი ხალხი არასოდეს არ მიიღებს და არ გაიზიარებს. კონკრეტულ ოცეულს მხოლოდ ერთი სიმღერა მოუხდებოდა ფონად, გიხაროდენ ეშევარდნაძის დროინდელი სიმღერა, რომელიც მათ საარჩევნო თემატიკასთან იყო დაკავშირებული. რაც შეეხება ბატონი ბიძინა ივანიშვილის დაბრუნებას პოლიტიკაში, მან თავად აღიარა თავის დროზე, თუ ის პოლიტიკაში დაბრუნდა, მაშინ რაღაც კარგად ვერ არის და მათ კარგად ვერ იმუშავეს. ფაქტი ერთია, რომ ქართული ოცნება დღეს ორიენტირებულია მხოლოდ ერთ თემაზე. მაქსიმალურად დისტანცირებული იყოს დასავლეთიდან, მაქსიმალურად დისტანცირებული იყოს ევროკავშირიდან და მაქსიმალურად გააღმაოს თავისი ურთიერთობები და გზები რუსეთთან. ქართული ოცნების ოცეული არანაირი პროფესიონალური ნიშნით არ არის დაკომპლექტებული. ადამიანები, რომელიც ხდებიან კანონმდებლები, უნდა ზრუნავდნენ ქვეყანაში კანონების გაძლიერებაზე, დახვეწებაზე, გაუმჯობესებაზე. მე რთულად წარმომიდგენია,
თუ სპორტსმენებმა როგორ უნდა იმუშაონ ამ ქვეყანაში, პრაქტიკა და მაგალითები უკვე მაგისი გვაქვს წინა მოწვევის პარლამენტზე, თუ რა კანონები მიიღეს და რა დამოკიდებულება ქონათ ქართული ხალხის მიმართ. ესოცეული არის ჩვენი ქვეყნი, ჩვენი საქართველოს სიღარიბის, იზოლაციის და უპერსპექტივობის ოცეული. ჩვენ ხედავთ, როგორ ტენდენცია მიმდინარეობს. სათავეში ჩაუდგა ბძინა ივანიშვილი მხოლოდ ერთი მიზეზით, რომ შეიქმნას იმუნიტეტი, რადგან დარწმუნებულია იმაში, რომ წაგებულია და მათი რეიტინგი უკვე ძალიან დაცემულია. შესაბამისად, იქმნის იმუნიტეტს პირველი ნომერი ბძინა ივანიშვილი, ხოლო რასაც პირდება ქვეყანას, ეს არის იზოლაცია, სიღარიბე, უპერსპექტივობა და უკუსვლა. რუსული პერსპექტივა ჩვენი ქვეყნისთვის. სიზმოთავე, როგორც აღნიშნეთ ბძინა ივანიშვილია, ივანიშვილი, რომელიც ნამდვილად არ გახლავთ კარგი მოქალაქე. 10 წლეულზე მეტია ვისმენთ მას ლეგენდებს, მისი განწყობები და მიდგომები. ძიმე შედეგების და პრობლემების მის ქართულ სახელმწიფოს არ მოუტანს რა. ერთგვარად ალბათ მისთვის ეს გარანტიაც ნათელი სურათია და დასტურებაა იმისი, რომ ქართულ ოცნებას შეშინებული არიან. ხშირად ვისმენთ მათი მხრიდან რაღაც ბოდვებს საკონსტიტუციო უმრავლესობასთან დაკავშირებით. ცხადია და ყველასაც ნათელია, რომ ქართული ოცნება ამარჩევნებში დამარცხებულია. ეს არის სია, რომელიც გარკვეულ ასე რომ ვთქვათ ყურადღებას დაექვემდებარება. ფიქრობ, რომ აქციითად იქნებიან ერთი სულისკვეთების მქონე ადამიანები და ეს სულისკვეთება ქართული სახელმწიფოს ერთიანობისკენ, მისი გაძლიერებისკენ ნამდვილად არ არის მიმართული. ჯამში რასიაც არის წარმოდგენილი აჩვენებს ის, რომ ვერ მოძებნებ საკმარისი რაოდენობის წყალებს ცნობადი სახეები, რომ სიგე შეევსოთ. რაც ინდიკატორია იმისა, რომ პრობლემები აქვთ, იმიტომ რომ ეგენი ადარიანო გადაიხადონ წარმოდგენილი რაოდენობის თანხები მაგაში, რომ ყავდათ ეგეთ სახეები, მას დაეხმარებთ არჩევნებში, ხოლოდ ორი ცნობილი სპორტსმენი შეარჩეს და გამოიყვანეს. და თვითონ ივანიშვილი რო არის ის პირველი ნომერი და სავარაუდოდ იქნება პრემიერობის კანდიდატი, ეგეც მაგის მანიშებელია, რომ პრობლემები აქვს და ერთადერთი გზა ეგ არის, რომ ხა თვითონაც ხდებია, რომ მათი ხმების მობილიზებას ვერც ყობახიძე, ვერც ღარიბაშვილი, ვერც კაზე ცალკეაღებული ვერც ერთი ვერ შეძლებს, იმიტომ რომ არც ერთი არავინ არ არის. თუ ვინმე საერთოდ რაღაცა პოლიტიკური კაპიტალი კიდე შევედა არჩენ, ეგ არის ივანიშვილი. ამიტომ გამოდგეს ხა ივანიშვილი წინა პლანზე, მიუხედავად იმისა, რომ ეზიზღება გამოსვლა და პრომპტერიდან კითხვა, იმიტომ რომ კითხვის პრობლემაა. არა, ნუ ბაგას აჩვენებს ექსია, რომ სერიოზული პრობლემები აქვს და ცდილობენ მაქსიმუმის გაკეთებას იმისა, რომ რაღაც ხმები მაინც შეაგროვო. საქართველოში საპარლამენტო არჩევნებამდე 44 დღეა დარჩენილი. 26 ოქტომბერს არჩევნები მთელი ქვეყნის მასშტაბით 73 საარჩევნო ოლქში ჩატარდება. კაბინაში გააფერა და თუმცემული წრე.